საკპატენტის მენეჯმენტის წინააღმდეგ სასამართლოში კიდევ ერთი სარჩელი შედის. სამსახური, რომელიც ევროკავშირთან საკანონმდებლო ჰარმონიზაციისთვის წლების განმავლობაში მნიშვნელოვან როლს ასრულებდა, კვალიფიციური კადრების განიცლება. Რეორგანიზაციის მოტივით საკპატენტში ღარიბაშვილის მიერ დანიშნულმა წულუკიანის ერთგულმა კადრმა 13 პოზიცია გააუქმა. Გაშვებულ თანამშრომლებს ალტერნატივაც არ შესთავაზეს. Მათგან ერთ-ერთი მარიამ კეპულაძეა, ინტელექტუალური საკუთრების ექსპერტი. Სამართველოს უკვე ყოფილი უფროსი ფორმულას უყვება, რომ ახალი ხელმძღვანელისთვის განსხვავებული აზრი მიუღებელი იყო. გათავისუფლების უფლებებს საერთაშორისო გამჭვირვალობა დაიცავს. Mariam Kepuladze's intelectualuri საკუთრების ეროვნული ცენტრიდან საკპატენტიდან გათავისუფლების ბრძანება დღეს ჩაბარდა. Სამსახური სადაც 9 წელი გაატარა, რეორგანიზაციის არგუმენტით ისე დაატოვებინეს, რომ ალტერნატივაც არ შესთავაზეს. Ამ პროცესებს წინ მისი მენეჯერული პოზიციიდან ჩამოქვეითება უძღოდა. Სამსახურის გარეშე დარჩენილი სპეციალისტი სასამართლო დავისთვის ემზადება. Este ყოველგვარი ახსნის გარეშე ჩამომაქვეითა სამართველოს უფროსის პოზიციაზე და შემდეგ რეორგანიზაციის გზით გააუქმა ეს პოზიცია. Mariam Kepuladze-san ertat საკპატენტიდან კიდევ 3 თანამშრომელი გაათავისუფლეს. Ყველა მათგანი მენეჯერულ პოზიციას იკავებდა. Მათ შორისაა მანანა ფროიძეც, თავმჯდომარის მოადგილე. Გათავისუფლების ბრძანებას ხელს სოსო გიორგაძე აწერს. Თავმჯდომარე, რომელიც გასული წლის ოქტომბერში ირაკლი ღარიბაშვილის ბრძანებით დაენიშნა. Mariam Kepuladze დარწმუნებულია, რომ სოსო გიორგაძე ამ გადაწყვეტილებებით სფეროს მიზანმიმართულად აზიანებს. Am reorganizației umravlesoba și moqlen adamianebi, romelsats aqt zalian didi gamotsdileba, kvalifikatsia, elementarulad utsqoenis tsodnats ki ukve privilegiat itvleba sakpatentshi samtsukharot, mizan mimartulad midis dazianeba sferosi arvitsi menedžmentshi darchnen adamianebi, romelsats saito chekheba ara aqt intelektualur sakutrebastan. Soso Gheorghadze-ს Tia Tsulukianis kadrat miichneben. Is ministris moadgilis tanamdebobebs igavebda Justitsiisa da Kulturis saministroshi, anu qvelgan, sadats Tsulukiani dainishna. Formulasan intervyushi Gheorghadze braldebebs uarqobs da gadaqvetilebas kharchebis optimizatsiit khsnis. Თავიდანვე ყველამის ნაბიჯს ეტყობოდა, რომ მიუღებლობა ქონდა კვალიფიციური ადამიანების, ვინც ხმას იღებენ სხვადასხვა საკითხებზე, მიუთითებენ შეცდომებზე, თუ აქვთ რჩევები, კეთილი რჩევები სფეროს გასავითარებლად. Ყველას გულის დასაწყვეტად ადამიანი ეძახის კანტორას, ჩვენ სამსახურს და თვლის, რომ ის გადასარჩენად არის მოსული, რაც ყველას ძალიან ხვდებოდა გულზე. Საკპატენტში დასაქმებული ადამიანების 30% იკავებდა მენეჯერულ პოზიციას. Მე მესმის თითოეული მათაგანის, რომ ძნელია სამსახურის დატოვება, მეტყვის მაღალანაზღაურებადი სამსახურის, მაგრამ კიდე ერთხელ ხასუს ვამბობ. ხელოვნურად შექმნილი თანამდებობები, რომლებსაც ამოცანები, რომელთა ამოცანები იყო დუბლირებული ამ ორგანიზაციაში, ვერ იქნებოდა ეფექტიანი მენეჯმენტის ნაწილი და მხოლოდ ეს იყო საფუძველი იმისა, რომ ამ ადამიანებმა, თანამდებობის პირებმა დატოვეს თავიანთი პოზიცია. Ფაქტს, რომ საკპატენტი კვალიფიციურ კადრებს დაატოვებინეს, ცენტრის ყოფილი თანამშრომელი ირაკლი კასრაძეც ადასტურებს. წინა ხელმძღვანელთან მინდია დავითაძესთან შრომითი დავაც ჰქონდა. კასრაძემ დავითაძე უკანონო დავალებების გაცემაში დაადანაშაულა და თქვა, რომ თავმჯდომარე მთავარი არხის რეგისტრაციის გაჭიანურებას მოითხოვდა. ეს ფაქტი რეორგანიზაციასთან ერთად იძლევა ვარაუდის საფუძველს, რომ უწყება პოლიტიკურ გავლენებს ექვემდებარება იმის მიხედვით, თუ ვინ არის პრემიერი. Საქართველოს სფეროს განვითარება ასევე წარმოადგენს ვალდებულებას, რომელიც აიღო საქართველომ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების შესაბამისად და იმის მაგივრად, რომ მოხდეს ამ სფეროს განვითარება, რა ლოკომოტივი უნდა იყოს საკპატენტი და ამისთვის საჭიროა მაღალკვალიფიციური კადრები, პირიქით ხდება ამ ხალხის თანამდებობიდან განთავისუფლება. მთავრობის ცვლილებასთან ერთად ხდება რატომღაც საკპატენტის ხელმძღვანელობის გამოცვლა. Intelectualuri საკუთრება ევროკავშირთან დაახლოების გზაზე, ღია და თავისუფალი ეკონომიკისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. Კვალიფიციური კადრების მსგავსი სპეციფიკის სფეროდან გაშვება კი საკითხი, რომელიც ევროდირექტივების შესრულების პროცესზე შეიძლება ნეგატიურად დაისახოს. Სწორედ ამიტომ ჩვენი რესპონდენტი სამართლიანობის აღდგენას სასამართლოს გზით შეეცდება. ის სარჩელ საკპატენტის თავმჯდომარის წინააღმდეგ ერთი თვის ვადაში შეიტანს. Ფორმულას ინფორმაციით სასამართლო დავისთვის ემზადებიან სხვა გათავისუფლებულებიც.